ქვეყანა ქვეყნდება ჯავა გურჩიანს გიორგი გაბედაოს და ზვიად ბლიაწეს რომლებიც დაკავებულები არიან ცნობილი მოვლენების გამო კავკასიაში მომხდარი არეულობის გამო მოიყვანეთ კავკასიის დაცემი ოპერატორები რახან ასეთი სიტუაცია კავკასიის ოპერატორები ჩხუბობდნენ და დაფრინავდნენ არა ამის გამო დაიწყო ყველაფერი როიცოდეთ გადაიდეთ მამა დაიწუთა მამა დაიწუთა მამა დაიწუთა დედები ნახეთ რა ბედნიერები არიან. ნუ ამაზე კარგი რა უნდა მომხდარიყო. იო, აი ხარ. დღეს თუ ხეგვა ხვალწილოა. ვასილი. უნდა იმისახურას რა. გეუნები წავედით. საგალობლით დიმოსავ გამარჯობას. ჩვენ სულიერ გამარჯობას. მე დაგვწერთა ფეხმა გაგაძლიერეთ. სიზმარივით არის, რაღაცი ცუდი სიზმარივით არის. გაფრინავ. ისე სასტიკად არ გვეპრობოდნენ, მაინც ინდისი აწუხებდათ რა. ანუ აღვაპირებ დანებებას. პირველ რიგში მინდა რომ ამ დღეებში სასამართლოში შევიტანოთ ჩვენი საქმე და ყოველს პირველ რიგში საზოგადოებას დავანახოთ, რომ ჩვენ უკანონო ფავით გასამართლებულები და დაკავებულები.